განვაგრძობთ გამოშვებას. დამთვალიერებელს, რომელსაც ორი საუკუნის წინ ალფონსის და კრასნოვის მიერ გაშენებული ბოტანიკური ბაღის დათვალიერების სურვილი ექნება, ცვლილებები ელოდებათ უცხოელ ტურისტებს. ეგზოტიკური ენდემური ჯიშის მცენარეების დათვალიერებისათვის ორი ლარით გაზრდილი საფასურის გადახდა მოუწევთ, თუმცა ბაღის დირექტორი მომატებული გადასახადის სანაცვლოდ შეთავაზებულ სიახლეებზე ამახვილებს ყურადღებას. როგორია ბოტანიკური ბაღის დათვალიერების ტარიფი ადგილობრივებისათვის? ცვლილებების შესახებ თამილა ზოიძე მოგითხრობთ. Batumis botanikuri baghi turistebis gansakutrebuli interesi tsvs da tslis nebismier dros datvirtulia. Damtvalierebelta umetesoba utsqoelia mat dghemde baghis datvalieraba 6 larad sheedlot, tumtsa mosakrebeli Batumis sakrebulos gushindeli gadaqvetilebit 8 larande gaizarda. Rats sheekheba adglobri mosakhleobas mat tvis tarifi igive darcha amukmede da sheghavatebis. Gaizarda utsqoel damtvalierebelta datvalierebis mosakrebeli 8 larande adglobri mosakhleobisatvis tarifi shenarchunda igive 3 laris odenobit. Motona izrdeba, pasits izrdeba, akande mokmeni tarifi iqo meupikrob simboluri, imetoro Batumis botanikuri baghis rangis mkone botanikuri baghis datvalierebis saphasuri minimum 5 dollarze meti unda iqos. Мы здесь впервые. Pirvalad var botanikur baghshi zalyan lamazi buneba da sheudarebeli khedebia. Shesanishnavat davisvene da qolas mouzodeb autsileblad daatvalieron baghi. Rat sheekheba tarifebs pasebi khelmisatsdomia. Velodi rom upro magali tankhis gadakhda momitsa. უცხოელებისათვის მოსაკრებლის გაზრდის მიუხედავად ბოტანიკური ბაღის ადმინისტრაცია წელს ვიზიტორების რაოდენობის ზრდას ელოდება. მათთვის კომფორტის შესაქმნელად ადმინისტრაცია ახალი სეზონისთვის რამდენიმე განყოფილებას სრულად მოაწესრიგა. შეკეთდა გზა, დაიგო ფილაქნები და მოეწყო ტერასები. ჩატარდა რამდენიმე ინფრასტრუქტურული პროექტი, როგორიც არის პანორამული გადასახედების მოწყობა, სხვადასხვა სკვერებისა და ბილიკების რეაბილიტაციის სამუშაოები, რომელიც ხელს უწყობს ბაღში კომფორტულ დასვენებას და მიმზიდველი გარემოს შექმნას. ზედაპარკის ტერიტორიაზე უკვე გაშვებულია უფასო უკაბელო ინტერნეტი, სველი წერტილების რეაბილიტაცია ჩატარებულია და დამატებითი სველი წერტილები განთავსდება. ბოტანიკურ ბაღში სამეცნიერო კვლევითი საქმიანობა ლაბორატორიის არარსებობის გამო შეფერხებულია. შენობაში, სადაც ლაბორატორია უნდა განთავსდეს, ამჟამად თვითნებურად შესახლებულები ცხოვრობენ. როგორც ბოტანიკური ბაღის დირექტორი აცხადებს, მოსახლეობის გაყვანა ტერიტორიიდან წლის ბოლომდე იგეგმება. თანამედროვე ლაბორატორიის შექმნაში დახმარებას ბოტანიკური ბაღის დირექციას ქართულ ჯგუფი პირდება, რომელიც ბაღის ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას ეზრუნავს. სრულფასოვან საქმიანობას ხელს უშლის ის გარემოება, რომ ლაბორატორიული კორპუსი, სადაც აღნიშნული განყოფილებები მუშაობენ, არ არის რეკონსტრუქცია, ექვემდებარება რეკონსტრუქციას და საჭიროებს რემონტს. მოსახლეობის გაყვანის შემდგომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდი ქართუსა და მუნიციპალიტეტის ქალაქის თვითმართველობის აქტიური ჩართულებით მოხერხდება ამ მნიშვნელოვანი შენობა ნაგებობის რეკონსტრუქცია. გასული წლის სეზონის მანძილზე საუკუნოვან ბაღში 190,000 ვიზიტორი იმყოფებოდა, მათგან 154,000 უცხოელი დამთვალიერებელი იყო.